მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის დარეგულირების შანსები ამოწურული არ არის. აღნიშნულს აზერბაიჯანისა და სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრები პარიზში გამართულ მოლაპარაკებებზე შეხვედრის ასაცხადებენ. ელმარ მამედიაროვმა და ედუარდ ნალბანდიანმა შეხვედრა ეუთოს მინსკის ჯგუფის წარმომადგენლებთან ერთად გამართეს. ეუთოს საიტის ინფორმაციით მინისტრებმა მხარდაჭერა გამოხატეს ამ ფორმატში მიმდინარე მოლაპარაკებების გაგრძელებისა და კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირების საკითხის მიმართ. თუმცა სააგენტო რეგნუმის ინფორმაციით კონფლიქტის დარეგულირების მშვიდობიანი გეგმის მხარდაჭერის მიუხედავად აზერბაიჯანი თავის პოზიციას არ ცვლის და მოლაპარაკებების შემდეგაც მოითხოვს, რომ სომხეთმა ოკუპირებული ტერიტორიებიდან საკუთარი ჯარები გაიყვანოს. ეუთოს მინსკის ჯგუფის თანათავმჯდომარეები, რომლებმაც სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ბოლო პერიოდში გართულებული სიტუაციის გამო შეშფოთება გამოთქვეს, უახლოეს მომავალში რეგიონში თავად ჩავლენ.